ეგვიპტის ხელისუფლებამ ქვეყნის დედაქალაქში კაიროში ჩარების შეიყვანა, მათ ქალაქის საკვანძო ობიექტების გაკონტროლება დაიწყეს. ინფორმაციას დასავლური მედია ავრცელებს კაიროს მთავარ მაგისტრალებზე ტერორიზმის წინააღმდეგ ბრძოლის სპეციალური ქვედანაყოფებით განან. ეგვიპტის ხელისუფლებამ ისლამური პარტიის ძმები მუსულმანების სამი წევრი დააკავა. ხელისუფლება ეჭვობს, რომ ამ ფრაქციის წევრები დღევანდელ აქციაში მონაწილეობას გეგმავენ. ეგვიპტე უკვე ერთი კვირაა სახალხო გამოსვლებმა მოიცვა. მოსახლეობა ქვეყანაში კორუფციას და უმუშევრობის მაღალ დონეს პროტესტებს. ოპოზიცია 9 ადამიანის სიკვდილის და 1000-მდე მომიტინგის დაკავების შესახებ საუბრობს. ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტრო კი მხოლოდ 500 დემონსტრანტის დაკავებას ადასტურებს.